Soplio Bankis საწარმო თაკვლევის შედეგები მთავრობის ეკონომიკური გუნდისთვის საზომია რომ ქვეყანას სწორი მიმართულებით ვითარდება. Კვლევის მიხედვით საქართველო მეკრთამეობის შემთხვევების სიმცირით მსოფლიოში მე-13 ადგილზე და ევროპის საუკეთესო ათეულშია. Სამთავრობო კონტრაქტების მოპოვებისას მოსყიდვისგან თავისუფლებით კი მსოფლიოში საუკეთესო. Აღნიშნული კვლევა 4 წელიწადში ერთხელ ტარდება და მისი მიზანია ქვეყანაში არსებული ბიზნეს გარემო შეფასება. ნინო მაისურაძე განვრცობს თემაზე საუბარს ის ქრონიკის სტუდიიდან გვერდდება. Soplio Bankis საწარმო თაკვლევის ფარგლებში საქართველოში 600-მდე კომპანია გამოიკითხა და როგორც უკვე აღნიშნე, მეკრთამეობის შემთხვევების სიმცირით ჩვენმა ქვეყანამ სოფლიოში მე-13 ადგილი დაიკავა და ევროპის საუკეთესო ათეულში შევიდა. Კვლევა სოფლიოს მასშტაბით 155 ქვეყანაში ბიზნეს გარემოს აფასებს. Აღსანიშნავია, რომ შედეგების მიხედვით საქართველო სოფლიოში საუკეთესო აღმოჩნდა სამთავრობო კონტრაქტების მოპოვებისას მოსყიდვისგან თავისუფლებით. Ამ მნიშვნელოვანი კვლევის მაჩვენებლებს სამთავრობო ეკონომიკურ გუნდში აფასებენ. Მეკრთამეობის შემთხვევების სიმცირის მიხედვით საქართველო მსოფლიოში მე-13 ადგილზე, ევროპაში მე-9 ადგილზე გავიდა, აჩვენებული 1% შეადგენს, რაც საუკეთესო ისტორიული შედეგია 100%-იანი შკალის 1%-ის აღება ამ კუთხით, ასევე 0% საუკეთესო მსოფლიოში მაჩვენებელი აიღო ისეთი მიმართულებით, როგორც ეს საგანსახო ოფიცრებთან ურთიერთობისას საჯუხლის გაცემის ან არალეგალური გადახდის მაჩვენებელი. Ამ თვალსაზრისით ნათლად და ჩასდაც ხადათ გამოჩნდა, რომ საქართველოს აქვს მოწინავე პოზიციები მსოფლიოში ანტიკორუფციული მიმართულებით, მეკრთამეობის წინააღმდეგ ბრძოლისა და აღკვეთის თვალსაზრისით და გამორჩეულია როგორც რეგიონში, ასევე მთელ მსოფლიოში. Უნდა აღინიშნოს, რომ პირობითად რეგულაციებზე დახარჯული დროის თვალსაზრისით საქართველოს მაჩვენებელი 3% შეადგენს, როცა ევროპისა და ცენტრალური აზიის ქვეყნების მაჩვენებელი 9%-ია, რაც ფაქტობრივად იმას ნიშნავს, რომ საქართველოში დარეგისტრირებულ კომპანიებს დაახლოებით 3-ჯერ ნაკლები დრო ჭირდებათ რეგულაციებთან შესაბამისობაში მოსასრულად, ვიდრე ევროპისა და ცენტრალური აზიის ქვეყნებს. Ჩვენი მთავრობის მიზანი არის აღნიშნული ბიზნეს გარემოს კიდევ უფრო გაუმჯობესება, დახვეწა, რაც საბოლოო ჯამში ხელს შეუწყობს ეკონომიკური ზრდის დაჩქარებას, ხარისხობრივი ინვესტიციების შემოსვლას ქვეყანაში და ზოგადად დამატებით სამუშაო ადგილების შექმნას, მოსახლეობის შემოსავლიანობის ზრდას. 2013 წლამდე არსებული მონაცემებით საქართველოს მაჩვენებლები ქთამის აღების შემთხვევების გავრცელების იყო 9.84%, შესაბამისად აჯერ უფრო ხელსაყრელი იყო ვიდრე არის 2023 წელს. ვითარებამ არსებითი გაუმჯობესება ჯერ კიდევ 2013 წლიდან დაიწყო, როცა ქთამის აღების შემთხვევის მაჩვენებელი 1.53%-მდე დაიშვა, ხოლო საუკეთესო შედეგი კი გასული წლის კვლევამ დადო, სადაც ქთამის აღების შემთხვევის მაჩვენებელი მხოლოდ 1% არის. Gaharias partia, რომელიც ამ საკითხით ხშირად და დაუსაბუთებლად აპელირებს საერთაშორისო ორგანიზაციის კვლევის შედეგების შესახებ დასმუკითხვაზე პასუხს თავს არიდებს. Თუმცა ვერ უარყოფს, რომ წლების განმავლობაში შედეგები ამ მიმართულებით პროგრეს განიცდის, მიუხედავად ამისა, მათგან კვლავ მოვისმინეთ კორუფციის თემით პოლიტიკური სპეკულაცია და უარგუმენტო ბრალდებები. Ten sus sau roti mazeron cu care neșiar este corupția. Am nevoie să mi-ți dai cât aian flam clevas. În dobit tuara da. Clevas în dobit tuara clevas scoară gătăsii clevas. Vins mizgavse tipi clevas. Imis să perit zonet ichi nepsi. Rom cu care neș politicul corupția răsăros. Armut genera, რას ნიშნავს პოლიტიკური კორუფცია. Ქვეყანაში, რა თქმა უნდა, არ აქვს ჩვენ ისეთ მდგომარეობა, ადრე, როდესაც გახსოვს ეს პერიოდი ყველას, პოლიციას ფულს უხდიდი, პასპორტის დაჩქარებაში ფულს უხდიდი, მართვის მოწვევის აღებაში ფულს უხდიდი, სახელმწიფო სერვისის მიღებაში, მაგალითად, არ ვიცი, პირობითად რაღაცა რეესტრის მონაცემების შეცვლებაში ფულს უხდიდი. Ამაზე არ არის საუბარი. Ამ კლევაში უმრავი პარამეტრია შესაძლებელი, შეიძლება არის კორუფცია, არა ფორმალური ეკონომიკაც. Ქვეყანა ისეთი მსგავსი ავტორიტარული ორგანიზაციის მხრიდან მსგავს კლევას. Ეს კვლევა არის, ეს კვლევა იკვლევს სხვა საკითხს, მეგობრებო. Საწარმოთა კვლევა იკვლევს სხვა საკითხს. ბუნებრივია, ეს სხვა კვლევაა. Ამ მონაცემებს ენდობა. ეს არ იკვლევს პოლიტიკურ კორუფციას. Და რა კორუფციასაც იკვლევს, იმ ნაწილში სანდოა, ოღონდ პოლიტიკურ კორუფციას ეს კვლევა არ იკვლევს. Საერთაშორისო კვლევის მაჩვენებელი, რომ ოპოზიციის ბრალდებების გასაბათირებლად მორიგი თვალსაჩინო მტკიცებულებაა, ამას მართალ გუნდში ამბობენ. Აცხადებენ, რომ საქართველოში ანტიკორუფციული მიმართულებით ბოლო წლების განმავლობაში მდგომარეობა მნიშვნელოვნად გაუმჯობესდა. ოპოზიციის მხრიდან კი ამ თემით სპეკულაციის მცდელობას წარუმატებელს უწოდებენ. Morik Jerze, ერთ-ერთი ავტორიტეტული კვლევა, რომელიც ადასტურებს, რომ საქართველოში კორუფციის თვალსაზრისი არც ისე წვიმს, როგორც ქუხს.
იმიტომ რომ რეალურად მცდელობები რომ საქართველოში ისე წარმოაჩინონ მდგომარეობა რომ არის დრამატული მდგომარეობა, პრობლემური მდგომარეობა კორუფციის თვალსაზრისით, კიდევ ერთ მორიგ ჯერზე დადასტურდა რომ ეს არის უსაფუძვლო. Რეალურად საქართველოს აქვს უზარმაზარი წარმატება ამ მიმართულებით, რასაც ქვია ანტიკორუფციული მიმართულება და შესაბამისად გვაქვს ამ თვალსაზრისით საქართველოს უზარმაზარი პროგრესი უკანასკნელ წლებში. Იმედი მაქვს რომ ეს ასეც გაგრძელდება და საქართველო შეძლებს არამცთუ სერიოზული პროგრესის ქონას, არამედ ნამდვილად მოწინავე იყოს მათ შორის ევროკავშირის მასშტაბით. Დღეს ვასწრებთ რამდენიმე სახელმწიფოს ევროკავშირში, ჩვენ გვაქვს პოტენციალი რომ ვიყოთ მოწინავე ევროკავშირის ფარგლებშიც. Ოდესაც საკითხი სასამართლოს მართსაჯულებას ეხება ან ნებისმიერ სხვა მიმართულებას, იმდენად პოზიტიურია ჩვენი მონაცემები, რომ რიგ შემთხვევაში წინ უსწრებთ ევროკავშირის ქვეყნების მონაცემებს და მათ შორის ერთ-ერთი საგანგებო მნიშვნელოვანია კორუფციის თემა. Როდესაც საქართველოში აღქმა აი ამ კორუფციის არსებობის და ზოგად მექანიზმების არსებობა, რომელიც კორუფციის საწინააღმდეგოდ არის მიმართული, იმდენად პოზიტიურად არის შეფასებული, რომ ეს ისტერიკას იწვევს ჩვენს ოპონენტ საზოგადოებაში. მსოფლიო ბანკის საწარმოთა კვლევა 4 წელიწადში ერთხელ ტარდება, რომლის მიზანიც ქვეყნებში ბიზნეს გარემოს შესწავლაა. Მადლობა პირდაპირ ეთერში ნინო მაისურაძე საუბრობდა.